სანამ ვიდეოს დავიწყებთ, მეგობრებო, ჩემი პრომო კოდი არის ირაკლი, შეტანილი სკინზიდან შეტანილ თანხაზე დაგერიცხება 25% ზემოდან. დიდი მადლობა ყველას და შევხვდებით თქვენ ვიდეოში. მოგესალმებით ჩემ ბორტკულო მაყურებლებო, დღეს ვიზარმოგიდოთ CS GO-ს ბულიტოსთან ერთად. ჰელო. სანთები ჩემ მეგობარო. ან გავდე, ოკეი. მოკლედ მეგობრებო, ეს არის პარკური, როგორც უნდა გავიყოთ ძეულები, დამწყვეულები. და რომელიც აირჩევა, აი ლოკოტას მე მაშინ. წავიდა ფულ, წავიდა. წავიდა ერთი. შუა მე უნდა გავაპაროთ აქედან, თორე შეიძლება რა რაპონტიც არის. ხო. ხო. სოღო, სოღო, სოღო. ვაი მე როგორ შეინია, ნახე, ნახე. როგორ მოთქვავს ეს კაცი ჩემი. ამ ძეულებს მეგობრებო, კმელები აქვს და დაცილი და ვერაფერ საუბრობენ ასე რომ. გამოიყენეთ იარაღი. გამოიყენე იარაღი და. ხო უნდა ეწეროს ის. ნამდვილად მოდი. დადი. და გეპოინი ბიჭო კი მოგადავა. კაი არე, კაი არე. ეს ტყდება ხო? ისე მაქსიმი შევა. ცოტა გზები აგერია. საჩემი ბიჭო. ფაქშევი ბიჭო უყურე. კაი რა ჯოხეთი სკარი ბიჭე. შენ უბის მოდამიანო ბიჭო. მომიცი ხა იქე. აღარ არის კოლექტარი. კაი, მაბას გაფიცე და. რატო გადააქტე? ხო გიყვით. ბო. კაცე შინია და ნუ ისვრი. კაი, არა, კაი, არა. კაცე შინია და ნუ ისვრი, მე მათაში. ბოლე. აი, იოლი, აი, იოლი, თო კაი, კაცე არდე ვიცა. დაზერები ასე, ნუ ბო. მიდე, მიდე, და აა ეს გადახდა, ეგერ გადახდა. ეგერ გადახდა. გადახდა, ნუ ბო გადახდა. წადი მიდი პირველი. ვერაა, ფორვერდი შეცვალებას უყურე, ტანჯევას უყურე. მიდი გადახდა. ეს რა არის, რა პატარა. რანუბია მეჯა. ვაიმე. ო, კი, კი. ხალდილიდან გადახვალ მას. კი, კი, დიდი სრულად. სრულად, სრულად, გამაგვიდე, მაგვიდე და შეცვალე. ეს რა შეჩევი. კალაში. AK გვინდა ბიჭო. AK, AK. მანცი, მანცი, კვანცი და პირდა პირი კვირა. კვანცი. ეს კაი. გეჩავა. აა რა იზია. იქი გადა, იქი გადა, იქი გადა, იქი გადა. იგარ. ცოტა გადაგვჭა, ხო, ცოტა გადაგვჭა. ის რა? მალე ხლა. ამორ მიო. ამორ მიო. კორასონ მიო. შოდოდი. ოპა. აა. ვაიმე. შეთქვით. აა, რა საგებია. ხვა რო გავიგო, მაგიდო გეუნები. ხამა რო გავიგო. უხუთ, ვაიმე რა. მაგიდო გეუბნები. აქ როგორ უნდა დავიდე ბიჭო? ხამა რო. ოდი ამბუსტე ხო? რა გადავრჩი? აქ რა არის? აი, ის ფიშიმატებ და დაჟე. ოლალა, ულაპუგაზი. ეხო ნახე. ძძუა. ექსტრემალური ნახტო. პირდა პირა აქ. არა ხო. არა. ეს რა არის? დაიჩი. შე დაიგუქები ახლა რა გადავა. გადავა. მოლოდეთ. ანარჩი. ერთი. ორი. ნუ ბო. აგინდა ბიჭო. ერთი. ორი. ორი. სამი. დამაწე. ორი გინახა. ნუ აი რატომ მომყვები მე ბიჭო? ამორ მიო. დარარარარარარო. გაიქიც, გაიქიც, გაიქიც ახლა ამან. გაიქიც, გაიქიც. რა გთხო?
მომდის, მომდის. არა! ვაი მეკო. დამეჭი და შენო. ჩამოხდი ერთ დავი. საღოლნობა, საღოლსა. ანუბი. წავიდე, წავიდე, ჩემბი. უცებ, უცებ. ჩემბი რა, ჩემბი რა, არა შეკა. Let's go, კაცი გეუბნები მალე. 3 4 დავიდე, დავიდე, არ შეჩერდე. ოპა. ოპ. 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 ოპა, დავიდე. იქ არ დააჭოხე. ოპ. ე, AK მომეც რა, დაფიქრდება და. ოპ. ოპ, უღურე. ოპ, ეგარი. იგი გამისკდა. საუჰუ. AK-ს ავიღო და მოგცინო და. მე დაგეცი უც. ე, ა, ხო რა რქნე ხო? მე ასე ვფიქრობ რა რქნე. ამინდა. ჩეთუნები შარტო ამინდა. გარა იდო, ხარო. აბა ეგარი, აი ეგვე იქი, ამოდი, დაგვიდო. ხარო, მანდ. ე და რა მიზანი ვა, მიზნია შვილი ხარ. აბა გადი ზიგია. აკ ცოტა ხილამ. მეგობრებო, ამ ცოტა საფრთხე ვალაიქით ამ ვიდეოს. ფოტოს, ასე გადავდივართ ინსტაგრამზე, ხო? დიახ, ახლა მოდივართ ინსტაგრამზე, ჩემზასე. ჩემი არა, ჩემი. გვაფოლოვებთ. აი ესე გადახდი ბიჭო იმი, არჩევს. ფულით დამელოდე, თორე არა, იმტრება, აი და მე ვეღარ გადმოვა. ორივენი გადავიდეთ ერთად. ორივენი გადავიდეთ იქ ერთად, ე, დამელოდე. ამორმიო. მიდი, rush be my friend. აქ ცოტა ჩერულად დავიარეთ. შენიერია. შენიერია მეგობრებო. მაღიარეთ რომ კარგად გადავიდეთ. არა. იქნებ. ოი, მიდი. სანამ ხოცე ვარ, მიდი ხო უთოთ შა. არა. აი მე რა ნუბიხა. აკეთე და აკ. არა, აკვე ვარ. მოდი. აკვე ვარია. მან ცეცხლებზე არ გადავა. ცეცხლებზე ნუ გადადიხა. გაჩერდი, გაჩერდი, გეყოფა, მოდი ცერკო, მოდი. მოდი ცერკო დანადირო, მოდი ერთად გვინადირო. ამელუტი, ნუ ხო. აი და გელუტები რა გინდა ახლა, მოდი ვარ. შეხო შეძლება ამ შარა. შეძლება ასე რომ მოხვიდე. აი ბიჭო, ფინიში არია გეით, აგე? თუ არა, არა, აკეთებია ბიჭო. მალე ჩათხარ. უშ, დაიწო, დაი გამო ეპილაცია ჩაუტარა გასულა ჩემი. ოპა, ბიჭო, რომ მიდიხარ და არ მეუძები მეც. გადახტა. გადახტა მეუბრებო. გადახტა მეუბრებო. იზი. იზი კიდევ. კიდევ. აი ეგ დახტება და ხუბდაელოდება. მოდი ხუბ, მოდი. არა ხო. სათხარ, ბიჭო, ვარდი კიდე არ გადამრიო ახლა. რა მოვიდა? აკ ბიჭო, იმენა ვერა მოვიდა. აკვე ვარ, აკვე შვილი. სავარაუდოდ ეს იმტროა, ედა ეს თუ გადავიდეთ, აი. შუშა არის, როგორც ეს ჩაიმტრო. გაიგე? და მოდი მალე. ო, დამიდუდები. მალე შეძლო არ გიხდება. გადადი. ხო არ გადაობ. ო. ჩამო. რა ჩამოვიდე ჩავარდები. გავიყვანები. სამა ეგრე, ფიო, მეგობრო, გაყვანეთ. ეგაც ეგრე დასტავი. დააწიგდი და წაღვედი. მოკლედ მეგობრებო, ამით დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონებათ, დალაიქეთ, დააკომენტარეთ. ჩემს ვიდეოს ანუ ვიდეოში დროებით. ჩაო.